საქართველომ უნდა აუცილებლად მოაწყესრიგოს თავის ურთიერთობა ამერიკასთან და რუსეთთან. რა განსნიშნავს ამერიკასთან ურთიერთობის მოწესრიგება? იქ ეხლა ჩვენ ცივი პოზიციები არ გვაქვს, მაგრამ მოწესრიგება იმას ნიშნავს, რომ გამთავისუფლდეთ აქ უაზრო მონობისგან, რომელსაც არავინ არ გვავალდებულებს და იქ წამოვჭრათ და დავაყენოთ საკითხები ისე, როგორ ჩვენ ინტერესებს ჭირდება. და მათ შორის იგივე ამერიკელები უნდა გავხადოთ მოკავშირეებად, ნომერ 1 მოკავშირეებად რუსეთთან ლაპარაკისთვის. ის კი არა რუსეთს არ ველაპარაკოთ. პირიქით, ისინი უნდა გავხადოთ მოკავშირეებად და მათთან ერთად უნდა ველაპარაკოთ რუსებს. და რუსებს ძალიან ბევრი აქვს ინტერესები ჩვენთანაც და ამ შემთხვევაში დღესეთ ვითარებაშია რუსეთი. იცი თქვენ რამდენი დაძაბულია უკრაინა, რომ ამერიკელებთან ახლა რუსებსაც უსაუბარ. და საქართველო შეიძლება იყოს ის адგილის плацдарმის, სადაც შეიძლება რუსები და ამერიკელები ერთმანც ისე ელაპარაკებოდნენ, რომ აქედან ჩვენს გამოვიტანოთ ჩვენთვის რაღაცა სარგებელი და სიკეთე. ასე რომ პირიქით ჩვენ უნდა მუშაობდეთ ამერიკაში ახლა იმ მიმართულებით, რომ მათთან ერთად ვიმუშაოთ რუსეთთან და რუსეთთანაც უნდა მუშაობდეს ხელისუფლება, რომ ურთიერთობა დაალაგოს და მოძებნონ საერთო ენა. და შეიძლება უამრავი ჩვენ ვიცი ჯერ ეს ერთი ბევრჯერ გვითქავს, რომ არსებობს რაღაცა ინტერესები სამხედრო სფეროში, რომელიც რუსეთს აქვს და ამერიკას საქართველოსში, ენერგეტიკი სფეროში, გაზსადენები, მილსადენები, შავი ზღვის სფეროში, პორტების სფეროში, აქ ყველგან შეიძლება, მათ შორის რუსულ-ამერიკული თანამშრომლობა რეალურად შესაძლებელია. თავობა უნდა მუშაობდეს ამ მიმართულებით და საქართველოსთვის სიკეთე გამოიღოს, მაგრამ არ მუშაობს ახლა ამ მიმართულებით და და გავაკეთოთ ჩვენ თუ შევცვლით თავfromRGBს და აუცილებლად შევცვალოთ. ეს შეკითხვაც იყო. საქართველოს პატრიოტთა ალიანსი ხელისუფლებაში რომ მოვა, იმუშავებს ძალიან აქტიურად ამერიკაში სწორედ იმ მიმართულებით, რომ ჩვენ ევროპელებთან და ამერიკელებთან ერთად მოვძებნოთ შვიდი საერთოენა რუსეთთან. არ averiguოთ რაღაცა გაუგებარი ბრძოლის დაამის მონაცيله. არამედ ვიპოვოთ მათთან შვიდი საერთო ნება რომ მათ გაიგონ რომ ჩვენ არ გვინდა მათთან და ის ძიმე ანთებული აი ესეთი მძღარებითება ჩვენს და რუსეთ შორის ნელა ჩახრეს. რა თქმა უნდა ჩვენი მიზანი არის ტერიტორიების დაბრუნება. ეს გასაგებია. მაგრამ ეს როგორ შეიძლება მოხერხდეს? ბატონო და რუსეთთან ჩვენ არ არის ის დიპლომატიური ურთიერთობა. ურთიერთობის სტატეს და რუსეთს ისედაც დაძაბული ურთიერთობა აქვს. ამ შემთხვევაში ჩვენი დახმარება накладот შესაძлебеле, ејто упро глобалური проблемите ариан дачавеле. Ајќа сеговор накладот შესაძлебеле, синамдвелеше есени езебен адгил, садатс етменц онда елапараку. Ес адгил онда гахте сакартвело. Чу онда гамовиќено чу еортјертоба америкастан намкутхит. Ахла ари уамрави сакитхеби гасагебеа русец агелвс залян картул туркули уртјертобеби да туркетан сазгуари. მაგრამ ამ ისინი ჯერ კიდე როდის ამერიკელების თანახმა იყო და გახსოვთ თქვენ შევარდა ის დროს ანტიტერორისტული ცენტრების შექმნაზე იყო საუბარი ანუ არსებობს თემები სადაც შეგვიძლია ვილაპარაკოთ ესテროરિზმი იქნება თუ რა უნდა გავაგებინოთ რუსებს რომ ეს საზღვარე არ არის მათვის საშიში დღემდე აქტუალურია მილსადენების საკითხი იცით რომ ძალიან დაინტერესებულია რუსეთი მილსადენები თურქეთში თავის დროზე ამაში სხვაເຈორეს ამერიკული კომპანიებიც იყო შე ჩართული და მთელი ტექნიკური დავალებები არსებობს შესრულებული ამ კუთხით. არის შავი ზღვის შლეიფი, პორტების თემა, სადაც შეგვიძლია თანამშრომლობა. ცხადია, ჩვენი მოთხოვნა რუსეთთან და იყოს ჩვენი ტერიტორიები. გეუბნებით თქო ამერიკაში, ჩვენ კარგად რო ვიმუშავოთ ლობისტებთან. სწორედ იმას, იმის ჩაცხობაც კი შეგვიძლია ამერიკაში, თვითონ შეგვეხვეწებიან ამერიკელები მიdit რუსეთთან იმუშავოთ. მაგრამ ამ მიმართულებით არ მივდივართ აბსოლუტური ავანტყოფური ისტორი ისტერიაა არის ამ საკითხებთან მიმართებაში და ჩვენ ვერ ხვდებით რომ სამუდამოდ წფდება ეს მიწები სამუდამოდ